საღამო მშვიდობის ჩვენო ძვირფასო ტელე და YouTube მაყურებლებო. დღეს გვინდა ვისაუბროთ ადამიანზე, რომელმაც ქართული ფეხბურთი ხელოვნებად აქცია და ვისის სახელიც ქართული ფეხბურთის ყველაზე დიდ წარმატებებს უკავშირდება. ის იყო მოაზროვნე და საოცრად ელეგანტური ფეხბურთელი. მისი თითოეული მოძრაობა მოედანზე იყო გამორჩეულად დახვეწილი. მისი სათამაშო სტილი ერთგვარ სახელმძღვანელოს წარმოადგენდა იმდროინდელი მომავალი თაობის ფეხბურთელებისთვის. მის თამაში ერთმანეთს ერწყმოდა ინტელექტი, სისწრაფე და ლიდერის ხასიათი. სწორედ ამიტომ და კიდევ უამრავი სხვა მიზეზის გამო უყვარდა იგი არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი საბჭოთა კავშირის ფეხბურთის გულშემატკივრებს. ქართველი გულშემატკივრისთვის კი დავით ყიფიანი დღემდე გამარჯვების და ღირსების სიმბოლოა. დღეს ვაპირებთ ეს ლეგენდარული პიროვნება გავიხსენოთ და დარწმუნებულები ვართ, რომ ამ საქმეს ყველაზე უკეთ მისი ბავშვობის მეგობრის ლევან ერისთავის ფილმი შესრულებს. აი ხა 18 ივნისს სრულდება 75 წელი დათო ყიფიანის დაბადებიდან და აი მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ აი გარინჩას საფლავს აწერია, რომ გარინჩა ხალხის სიხარული, ხო? აი მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დათო ყიფიანი იყო ქართული ხალხის სიხარულიც, სიყვარულიც და სიამაყეც. მართლაც აი უდიდესი ფეხბურთელი იყო, აი შენ ძალიან კარგად ახსენე, რომ როგორი ინტელექტით თამაშობდა. არ ვიცი, ძალიან დიდი სიხარული, ბედნიერება მოუნიჭებია ქართული ხალხისთვის. და საერთოდ საზოგადოება იმით იზომება, როგორი მეხსიერების გზნობა აქვს და მადლიერების და მე მგონი დათო ყიფიანი ქართულ საზოგადოებას ყოველთვის ემახსოვრება და ყოველთვის მისი მადლიერი იქნება. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ 82 წელს მსოფლიო ჩემპიონატის წელს დათო ყიფიანს მოუწია ფეხბურთი, სხვადასხვა მიზეზების გამო დაეტოვებინა და წასულიყო. დღევანდელი დღესავით მახსოვს მისი ბოლო გამოსვლა მინდვრიდან, ეს იყო კრასნოდარის უბანთან. იმ დღეს ვიგებდით იმ თამაშს 3-1 და დატოვა მინდორი და გამოვიდა იქიდან და ეხლა 82 წლის მსოფლიო ჩემპიონატის წინ რასაკვირველია დიდი რეკლამა კეთდებოდა და ბევრ ფეხბურთელზე იყო ლაპარაკი და სიკოს გვერდით დააყენეს დავით ყიფიანი, რომ ის უნდა ყოფილიყო ამ მსოფლიო ჩემპიონატის, ასე ვთქვათ, გამოჩენილი სიკოს და პლატინის. სიკო და პლატინი, მაპატიერო პლატინი გამოვტოვე, მაპატიე დიდი ბოდიში. ის რაც დანერგა ქართულ ფეხბურთში, დღემდე ვცდილობთ, რომ დათო ყიფიანი იყო ის კაცი, რომელმაც დანერგა ფეხბურთში მოძრაობაში გრძელი გადაცემა, მოძრაობაში გრძელი პასი. ეთერი ნახოთ ფილმი. დაიბადა ქალაქ თბილისში 1951 წლის 18 ივნისს. რთული ბავშვობა ნამდვილად არ ჰქონია რა. ერთადერთი ძირითად გამორჩეოდი ბავშვობაში ის იყო ძალიან გამხდარი ვიყო. მაღალი ვიყავი წარმატებით გამხდარი ვიყავი. იმდენად გამხდარი რომ ერთ დროსაც გავიხსენებ როდესაც პირველად დიდ გუნდში მოვხვდი. ვთქვათ იგივე თბილისის დინამოში ჩემი უფროსი კოლეგები ხუმრობდნენ მეშუქში ჩალაგებული ძვლები არის. ეს ძვლები რომლებიც მე ვერის უბანში გავატანე რა. ეს დავიზარდე. ძალიან დატვირთული იყო ჩემთვის. გარდა იმისა, რომ სწავლა სკოლა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში
დღევანდელი ქალაქისგან განსხვავებით ყოველი ფეხის ნაბიჯზე სპორტი, პირველ რიგში ფეხბურთი უამრავი პატარ-პატარა მოედნებისას, ესე იგი ყოველ შაბათ-კვირას და ყოველ დღეს, ესე იგი მიმდინარეობდა თამაშები. და მე არც ერთ ესეთ ღონისძიებას არ ვაკვდებოდი. როცა პატარა ვიყავი და შედარებით ისეთი სლოვანება მქონდა 10-9-11 წელი, რა თქმა უნდა, უფრო უბნის ვიყავი შემოფარგლული. იგი 59 სკოლაში ვერხმით ვერც ვეძახდით, ხო განგრეულია სამწუხაროდ იქ თამაშობდით 53 სკოლაში. ჩემი სახლის ეზოში. მე როცა ცოტა უფრო წამოვიჩიტე რო იტყვიან, ესე იგი ფაქტურად გეოგრაფიამ უკვე მთელი თბილისი მოიწოდა. ჩვენ გუნდიც ყავდა რა, ესეთი ახალგაზრდების გუნდი, 4-5 კაცი შემადგენლობით და სხვადასხვა უბანში დავდივით ბლეხანოვზე, დიდუბეში, საბურთალოზე და თამაშობდით ხოლმე თვაში. რა თქმა უნდა, თამაშობების ცენტრი კიროვის ბაღი იყო. სადაც ტრადიციულად, ესე იგი, ყველა გადამწყვეტი თამაშები იმართებოდა. ახლა ბავშვობაზე ვლაპარაკობ, მაგრამ სულ ფეხბურთთან დაკავშირებით არის, რა თქმა უნდა. ჩემი მოგონებები, იმიტომ რომ შეგნებული ცხოვრების 50 წლის განმავლობაში ფაქტიურად 9 წელი, 8 წელი შეიძლება ვერ გავიხსენო, როცა ფეხბურთთან არ ვიყავი დაკავშირებული და ჩემი სულ ექსპორტის სამსახურებასთან ვარ დაკავშირებული. ნუ, როგორც ყველა ოჯახში დიდ აღფრთოვანებას არ იწვევდა ქალთასკეში ჩემი ფეხბურთით გადაცემა, თქვა, ბებია ჩემი მხრიდან, ჩემი მხრიდან. მაგრამ ჩემი უფრო ლოიალური იყო ამ მხრიდან. გულისხმობაში უნდა კიდეც რომ მეთამაშე ფეხბურთი. ნუ, ჩემ და საუბედუროთ აი რასაც ნამდვილი ფეხბურთი ქვია, დიდი ფეხბურთი, მაგრამ ჩემი მაგას ვერ მოესწრო. იმიტომ ჩემზე 3 წლით პატარა იყო რომ გარდაიცვალა. ახლა მეკითხებიან ხშირად რომ ყველას ეკითხებიან ალბათ მეც როგორ დაიწყე, როგორ შეგიყვარდა, არ მახსოვს მე. მე რატომ ვგონია რომ აი ან სპეციალურად ანიც მე ფეხბურთს თამაში არ დამიწყე. აი ფეხბურთი ესეთი მეგზნობა მაქვს რომ ვითომ ჩემთან ერთად დაიბადა თქვა ეს სიყვარული სპორტის სამსახიობისათვის. თუმცა ბევრჯერ მქონია ცხოვრებაში ისეთი მომენტებიც რომ გულისხმობაში ვაგინებდი კიდეც ფეხბურთს და მომგოს მისიც ყოფილა ესეთი ექსტრემალური სიტუაცია. მაგრამ მთლიანობაში რომ თქვა რომ აი 7 წლის ვიყავი, 10 წლის ვიყავი, 11 წლის ვიყავი, მაგას ვერ გეტყვით ნამდვილად. ფაქტი არის ძალიან ისეთი რომ მთელი ჩემი ცხოვრება აი ამ სპორტის სამსახიობასთან არის გადაბმული და საკმაოდ ჭიდროც. ნუ სულ ახალგაზრდა ვიყავი, როდესაც ესე იგი პირველი წარმატება და ალბათ დავიწყარი წარმატება ჩემ ცხოვრებაში 17 წლის ასაკში, აი საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში ქალაქ სოჩში იმედის თასი მოვიგეთ. ძალიან ბევრი ნიჭიერი ფეხბურთელი თამაშობდა მაშინ ჩვენ გუნდში. სამწუხაროდ აი ამ ნიჭიერი პლეიადიდან არა, აი ამ დიდი გუნდიდან არა, როგორც მე ვთვლი, ბევრს უნდა ეთამაშა მაღალ დონეზე ფეხბურთი, მაგრამ მხოლოდ ორი ფეხბურთელი აღმოჩნდა ედგეთი, მე და შოთა ხინჭიკაშვილი, რომელმაც ესე იგი საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გავაგზავნეთ ფეხბურთში ყოფნა და თამაში. იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ნაკრები თამაშობდა იმ ქვეჯგუფში, სადაც თამაშობდა მათ წინააღმდეგ ჩრდილოეთ ირლანდიის გუნდი. გახსოვთ ბესტების და დუგანების და ესეთი ძლიერი ფეხბურთელების გუნდი და კაჩალინი იყო მაშინ საბჭოთა კავშირის ნაკრების წევრი და მოსკოვში მოაწყო 4-თა ტურნირი. და ამ 4-თა ტურნირზე, ესე იგი, მონაწილეობდა პირველი ნაკრები, ოლიმპიური ნაკრები, ახალგაზრდული ნაკრები და სულ ბავშვების ნაკრები. ერთ დღეში იწყებოდა ეს ტურნირი, 25 წუთიანი ტაიმები იყო, ერთ დღეში თავდებოდა. სწორედ ამ ტურნირზე მივიღე ის მძიმე ტრავმა, მენისკი, რომელიც დღეს ფაქტიურად სპორტსმენისთვის ისეთი ტრაგედია აღარ არის, როგორც ამ კვირაში ვარჯიშს იწყებენ და შემდეგ თამაშს. მაშინ რა თქმა უნდა ეს მძიმე ტრავმა იყო და იქვე მოსკოვში მიღებული იქნა გადაწყვეტილება და ჩემიც იქ იყო მამაჩემიც და სხვა შორის უდიდესმა ქირურგმა, რომლის მადლიერი დღესაც ვარ, იყო ესეთი პიროვნება,
ზოე მირონა. მოხვდი სამავთყოფოში და ჩემთან ერთად ოპერაცია გაეკეთა ედუარ სტრელცოვი. ეგ ფაქტურად გვერდ ოთახში ვიცნით. თორემ წარმოიდგინეთ 17 წლის ბიჭისთვის სტრელცოვთან ერთად რომ მოხვდები სამავთყოფოში ამასხავსოს ამხელა ფაქტურად ღამეები არ მეძინა ხოლმე. თითქმის ერთი თვე დავყავი მე. სამავთყოფოში საკმაოდ რთულად მიმდინარეობდა ოპერაციაც რთული იყო, მე 4-5 თვე რეაბილიტაციას ხმარდებოდა. და ფაქტურად აი ამ ოპერაციის მერე დავშვერდი ფეხბურთს. ინსტიტუტში ჩავაბარე და თვეების განმავლობაში, 8 თვის განმავლობაში ფაქტურად უკვე ქუჩისკენ წავედი, არც არის მანდ დასამალი და ფეხბურთი დამოვსდა და აი აქ ხაზი მინდა გავუსვა ჩემ სპორტულ ცხოვრებაში საოცრად დიდი როლი ითამაშა ერთმა პიროვნებამ, რომელიც ისე მინდა აღვნიშნო სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, დღეს ცოცხალი არ არის, რომლის აი პირადი დიდ გამსახურებაა, რომ მე ფეხბურთში მოვბრუნდი. ეს საინტერესო დეტალია. ზემოზე როგორც ყოველთვის უსაქმოდ ვტრიალებდი. პირია ქონდა მაშინ, სხვადასხვა უბანში ქალაქის და შეხვდა ეს პიროვნება, რომელსაც ადრე ვიცნობდი. მისი გვარი და სახელი ქართლ სვანიძე. ნორმალიც ეს შემატკავრების მამას ეძახდნენ მას ზედმოსახლად ბელაცეს. რა თქმა უნდა. ბელათან არაფერი საერთო არ ქონდა. და ძალიან სერიოზული სახით გვერდზე გამიყვანა და მითხრა, მომიკითხა რატო არ ჩახარ, რა გამოხდა, რატო აღარ გადიხარ ვარჯიშებზე, რაშია საქმე. როდესაც ეს ტრამა მომივიდა, მე თბილისის დინამოში ვირიცხებოდი. აი სწორედ საქართველოს ნაკრებიდან, რომელსაც ეს წარმატებას მიაღწია და იმედისთანს გაიმარჯვა, ჯგუფი ფეხბურთელების აგვიყვანეს თბილისის დინამოს შემადგენლობაში. მსვლელების ინიციატივით. და მოხდა ისე, რომ აი მაშინდელი თბილისის დინამო რო გავიხსენო, დაწყებული სლავა მეტრეველი, მიშა მესხი, გიორგი სიჩინავა, ალექსანდრე ილიადი, ვახტანგ ჭელიძე, მურთაზ ხურცილავა, კახი ასათიანი, გივინო, შორს ვეღარ წავალ, ცხონებული გოჩა გავაშელი, გურამ პეტრიაშვილი, ძალიან ისეთი შემადგენლობა, რამაზ ურუშაძე და მოხდი გუნდში. ანუ ამ ტრამვის და იმის მერე ფაქტიურად გამომიშვეს დინამოდან და ესე იგი იმის გამო რომ პერსპექტიულ ფეხბურთელად თვითლებოდი, რა თქმა უნდა მომცეს მიმართულება და მითხრეს რომ შენ ამ ეტაპზე არ ახარ მზად თბილისის დინამოში, შემდეგ ასეთმა ფრაზემაც გაიჟღერა აღნიშნები, რომ ძალიან გამხდარი ვიყავი და ფიზიკურად სუსტი რომ შენო ჯობიაო წახვიდეო სკრიპკაზე დაუკრა. მე რა უნდა მეკრა, მე ავდექი სკრიპკაზე დაუკრა არადროს არ ვიცოდი, გადავწყვიტე რომ სკრიპკაზე დაუკრას და ესე იგი უდინამოთ ყოფნას, აი ყოველთვის აი წნელიც რო ვიყავი, ჩემთვის გასაგებია დინამოდან ფეხბურთელი რომ მიდის მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ანუ საერთოდ ფეხბურთელის გუნდიდან გაშვება დღესაც ძალიან საკმაოდ ისე უდგები რა, მე შეიძლება ითქვას ფრთხილად და ფაქიზად რა. შეიძლება ესე ტრაუმა მიაყენო. ფეხბურთს ხო შეიძლება შენ ვერ დაინახო და სხვამ დაინახოს. ამიტომ ესე იგი აი ამ ყველაფრის მერე მოხდა ისე რომ აღმოჩნდი ქუჩაში. სწორედ შეხვდა ქართლოსი. დღესაც მახსოვს მისი სიტყვები, რომ მე დავუსვი პირველი შეკითხვა, რომ რაღაც ესე გულგატეხილი ველაპარაკებოდი და მე ვთხარი რომ დავბრუნდები მეთქი ფეხბურთში რა შეიძლება გავაკეთო მეთქი, რა შეიძლება, როგორ შეიძლება სხვებისგან გამორჩეული იყო მეთქი, ან ვიზე უკეთესი და აი ესე შემოხედა დღესაც მახსოვს რა. მისი გამოხდა გულწრფელად ვიძახი და ისეთი რამე მითხრა რომ მე დიდი ხანი გაუგნებული ვიდექი და უყურებ მე ვიფიქრე რომ მეხუმრება ეს კაცი რაღაც სისულელეს მაგ. აი შენ რომ სერიოზულად მოკიდო მაგ საქმეს ხელიო, საქართველოს ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი. მე რა თქმა უნდა ჩემთვის დაუჯერებელი იყო, ვერ წარმომედგინა რომ როდესმე მე შეიძლება ახლოს მოსულიყავ ისეთ ფეხბურთელებთან, რომლებიც ჩამოთვა. და არ ვიცი ხლა რა მოხდა ჩემში, ალბათ მაინც იმ სიყვარულმა გადაძლია, რომელიც ჩინაგანაც მაინც ფეხბურთისადმი ჰქონდა. და ნებისყოფ. აი, შემიძლია მართლა
ცოტა ვიბაქში რო იტყვიან არა, ეს არის ეს ნების ყოფის ფაქტორი. აი დღესაც მე ვთვლი რომ ეს ფაქტორი ჭიმში არის. მაგრამ მიზნის მისაღწევად მე მზად ვარ ძალიან ბევრ რამეზე ვთქვა უარი და რადაც არ უნდა დამიჯდეს ვთქვათ მეორე საკითხია მივახცევ თუ არა ამ იმას, მაგრამ ყველაფერი გავიღო მაგის გულისთვის და ბევრი ისეთ რამეზე ვთქვა უარი რაც ზოგისთვის ვთქვათ შეიძლება წარმოუდგენელიც. რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულად ვიფიქრე რომ ეს საერთოდ არ მიძინია და რამდენიმე დღის მერე მივედი თბილისის ლოკომოტივში გუნდი რომელიც თბილისში მეორე გუნდად იშლებოდა თავის წყინვალე ხელმძღვანელობით გუნდის უფროსი ბატონი ზურაბ ქვარიანი და მთავარი მწვრთნელი სულ ახალგაზრდა ნოდარ ახალკაცი ესე პირველად მოხდა ჩემი შეხვედრა იმ პიროვნებასთან, რომთანაც უკვე მომავალში გაერკვა, რომ თქვათ აი ეს აღმავლობის პერიოდი, რომელიც მე მქონდა ფეხბურთში, სწორედ აი ამ პიროვნების ახლთან იყო დამოკიდებული, ეს ხო ნოდარ ახალკაცი. აი ამ ერთი წლის განმავლობაში ისეთი პროგრესი მოხდა ჩემ თამაში, რომ უკვე აი 70 წელი რომელიც მე გავატარე ესე იგი თბილისის ლოკომოტივში 70 წლის ბოლოს ახსოვს აი ნოემბრის თვე იყო როდესაც უკვე სეზონი მთავრდებოდა მაშინ საბჭოთა კავშირის პროლოგაზე უკვე მიმიწვიეს თბილისის დინამოში კაჩალინი იყო მაშინ მთავარი მწვრთნელი აქაც რა თქმა უნდა აი მე რომ ვიძახდი ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ვთქვათ ცოტა ბედის ფაქტორმაც იმოქმედა ის რომ ფაქტიურად არა დუბ შემადგენლობაში მე არც მითამაში. მოხდა ისე რომ უკვე მეოთხე თამაშზე მაშინ დინამოს სტადიონი რეკონსტრუქციაზე დახურული იყო ვაკეში ვთამაშობდით ჩვენ ქარიშხალა სტადიონზე მეოთხე თამაშზე მეორე ნახევარში მინდორზე გამოვედი დღესაც არ მახსოვს როგორ გამოვედი არა გამოვაკეთე და სლავა მეტრეველი შევცვალა ტაშკენტის სპარტაკოვთან მატჩში იმ პერიოდში უკვე გუნდის გადახალისება მიმდინარეობდა, გუნდში უკვე თამაშობდა, ძირითადად უკვე ფეხიც მოკიდებული ჰქონდა, ძალიან კარგად თამაშობდა მარმუჩარ მაჩაიძე, შოთა ხინჩიკაშვილი, რომელიც აი განსხვავებულ მატჩში იაშინს ბურთი რო გაუტანა თასფინალი რო წააგეს 70 წელში და დაემატა თქვა ახალგაზრდა ფეხბურთელების კიდე რაღაც ჯგუფი, აი ვოვა გუცაევი, მე თქვა ბესომ ჭედლიშვილი, ფირუზ რეხვიაშვილი და მოხდა ისე რომ 71 წელში როცა არავინ არ ელოდა თბილისის დინამომ მოიპოვა ბრინჯაოს მედლი. და პირდაპირ მინდა თქვა და ხაზი გაუსვა რომ თქვა იმ ვეტერანი და თქვა გამოსტილი ფეხბურთელების გარდა დიდი ძალისხმევა იყო ახალგაზრდების. აი ამ ახალგაზრდულმა სისხლმა და მონდომებამ და თქვა ენერგია თავისი გაიტანა. აი აქედან დაიწყო თბილისის დინამოს ეპოპეა მათხვიფიანის ცხოვრებაში და თბილისის დინამო ერთადერთი გუნდი
რომელშიც თამაშობდი, რომელშიც დაამთავრე ჩემი საფეხბურთო კარიერა, თამაშობდი 12 წლის განმავლობაში. ბევრი იყო ხლა ჩვენ ცხოვრების მანძილზე წარმატება, წარუმატებლობას, მაგრამ ერთი იყო ფაქტი. რომ მე მოვხვდი აქ ესეთი გამოთქმა რუსეთს პაპას ბაბოი. აი სწორედ იმ ჭიჭი მოვხვდი, რომელსაც თბილისის დინამო ქვია. იქ მოხვედრა ძნელი, ძალიან ძნელი. მაგრამ ამ ჭიდიდან ამოვარდნა ძალიან ადვილი.
ევროსპორტის ესპანურ ვებგვერდზე დავით ყიფიანისადმი მიძღვნილი სტატია გამოქვეყნდა. წერილის ავტორი თბილისის დინამოს ლეგენდარული 10 ნომრის განვლილ კარიერას იხსენებს და მას კავკასიელ ზიდანს უწოდებს. ამავე დიდი ფეხბურთელის შედარება უპირიანეა, რომ არა ერთი განსხვავება. დათო ყიფიანი 25 წლით ადრე აკეთებდა მინდორზე იმას, რაც შემდეგ ასე მოგწონდა ზიდანის შესრულებით.
ნუ ახლა მაყურებლის პოზიცია ხობესმის თქვათ იგივე ესეთი აზრი ან ესეთი შეხედულება თქვათ რატო არ გავითვალისწინე მე იგივე მაყურებლის გულშემატკივრის პოზიცია ესე თქვათ ფეხბურთს დავსვანებ ნუ მან ორი პასუხი შეიძლება იყოს ამ შეკითხვაზე პირველი პასუხი ალბათ ყველაზე უფრო რეალურია ეს განწყობა და ემოციები ვითიც მაშინ მე ხელმძღვანელობდი მაინც 31 წლის არც ვიყავი 30 წლის ვიყავი და მეორე მომენტი ის რომ ალბათ გადაწყვეტილების ისტორიაში აი თქვათ ეს მომენტი უფრო მოქმედებდა რომ ალბათ თვითონაც ვზნობდი შინაგანად რომ თქვათ აი სერიოზული ტრამვის მერე შეიძლება ისევ ვერ მეთამაშა როგორც ადრე ვთამაშობდი და ეს ზნობა მცდარი იყო თუ თქვათ რეალური იყო ამას დღეს ვერავინ ვერ ეთქვის თვითონ მეც ვერ ვიტყვი იმიტომ რომ არავინ არის ესე იგი თქვათ როგორ შეიძლება გაგრძელებული იყოს ჩემი საფეხბურთო კარიერა და როგორ შეიძლება მე მეთამაშე თქვათ აი იგივე იმ ფიზიკური ტრამვის მერე რაც ფეხის მოტეხილობა ქვია და თქვათ ფსიქოლოგიური ტრამვის მერე როდესაც თქვათ მსოფლიო პიროვნებაზე ვერ მოხვდი ამის თქმა ეს ძალიან ძნელია მაგრამ ეს ორი ფაქტორი აუცილებლად მოქმედებდა ნუ აქ ეხლა უკვე განმოსახედიდან ანალიზის მერე შეიძლება იმის თქმა რომ ალბათ არ გაუწია ანგარიში და პრესპირულად მეძლევა იმის საშუალება რომ ჩემ გულშემატკივარს ამისთვის ბოდიში მოვუხმო
ეს დაღდიყიფო აქ რა შემართული და ამ ფოტოს მინაწერად გავუკეთე გიო ახვლედიანის სიტყვები. ის იყო სუპერ ვარსკვლავი, ცალსღარ ჩაკეტილ, შიშიან მღრიე ქვეყანაში. მუხლების სისხლიანი ხოდა და მინდორზე დგომი გამოხატავდა იმას, ვისაც ასე ვიწონებ თავს ამ აუტანელი ქვეყნის ქართველები. იერი გონება შემოქმედება. დათო რომ მინდორზე იყო, გრძნობდი ძალას. გრძნობდი რომ შენ არ ახარ მინდორზე მარტო და შენ გვერდზე არის დათო ყიფიანი. შენ არ დაიჩაგრები. ეს რწმენა ჰქონდათ ფეხბურთელებს. Passi la Lazio, qui siamo passati a vedere la gara tra Dinamo Tbilisi e Inter, però siamo a Milano il 14 settembre del 77, la gara di andata di questo primo turno. Vediamo le formazioni. L'Inter schiera Bordon, Bini, Canuti, Fedele, Oriali, Altobelli, Bordon, Bini, Canuti, Fedele, Gasparini, Facchetti, Scanziani, Oriali, Altobelli, Marini e Muraro. La Dinamo risponde con Gogia, Costava, Mughiri, Darasselia, Canterazze, Kincigashvili, Gutsaev, Maciazze, Chipiani, Corizze e Schengelia. Un errore difensivo clamoroso, guardate un po' che indecisione. E Chipiani al 78esimo fa 1-0 e finisce così. E vedremo poi la gara di Lan, tra Lan e Malmo, 14 settembre del 77. 2,5-3 perc a mérkőzésből Blohin. В советском футболе, если у игроков и были прозвища, то никак не уважительные. Бобер, Гусь, Автоген. Другое дело Англия. Британцы напрягали всю свою фантазию, чтобы отметить игрока, которого и видели-то всего несколько раз в жизни. Волшебник, маэстро, генерал, но больше всего прижилось профессор. Родоначальники игры не стеснялись брать уроки у профессора из Грузии. Они о самой-то Грузии узнали только потому, что оттуда родом был Кипиани. Хотя некоторые его секреты раскрыть не могли ни англичане из Ливерпуля, ни итальянцы из Интера, ни бразильцы из Фламенго. На межсезонные спарринги и престижные турниры тбилисское «Динамо» приглашали самые именитые клубы. Сборы были гарантированы. Только вот однажды на Сантьяго-Бернабеу защитник Анхель сломал Кипиани ногу, потому что ничего больше с ним поделать не мог. И вынудил профессора преждевременно уйти из футбола. А потом он преждевременно ушел и из жизни. Вынесли, например, 20 рабочих рояль на сцену, сидят там, полный зал. Да, установили это рояль, протерли. Вышел солист и сыграл. Но это народ-то 2000 пришли не смотреть, как они рояль будут выносить на сцену, а пришли на этого солиста, который будет играть там.
მამაზე წერი ვერ მიშველის თუ წარუმატებლობა იქნება, სწორედ იქნება წარუმატებლობა რა. რადგან აირჩიეს პროფესია, მაგას შეჩვეულობა. მე ამას არ გაურბევ. როდის ყოფილა რომ გავქცევი. როდის ყოფილა რომ შემომიხევია ტანზე ტანსაცმელი და მithქვია რომ არა მე უნდა დავრჩე და ეს სწორი გადაწყვეტილება არა. მოვედი ნაკრებში პირველად, ორად გაიყო აზრი. ერთი ამბობდნენ კარგია, მეორე ამბობდნენ ცუდი. მიიღეს გადაწყვეტილება წნარად, ჩუმად დავიხურე კუდი წამოვედი. 85 წელში მოკლედ მე ისტორია, ჩათვალა ხელმძღვანელობა, დავიხურე წნარად კუდი წამოვედი თბილისის დინამო. ეს პროფესიონალური ის არის მომენტი, რომელსაც არავითარ შემთხვევაში ისეთი ზედმეტად გადამეტებული ის არ უნდა მიცე. უნდა მიეჩვიო. თუ ხარ მწველი და თუ ამ პროფესიას მისდევ. აი ეს მოკლედ რისი თქვაც მინდოდა თქვა აი ჩემ პროფესიასთან დაკავშირებით. თუ არსებობს ვინმე კაცი ან რამე მანქანა რომელიც აწონის და გაზომავს იმ სიხარულებს რომელიც დათოს ხალხისთვის და კერძოდ ქართული ხალხისთვის აი ასე უჩუქებია. თუ არსებობს არა ადამიანი იმ ცხოველთა რიცხვს ეკუთვნის, რომლებიც ერთმანეთს მხოლოდ ცუდს უკეთებენ. სხვადასხვა ფორმებში, მაგრამ მხოლოდ ცუდს. იშვიათად თუ არიან ადამიანები, რომლებიც ამას არ აკეთებენ და მხოლოდ სიხარულს ჩუქნიან ადამიანებს. აი დათო იმ იშვიათ ადამიანთა რიცხვს ეკუთვნის მხოლოდ, რომელიც მხოლოდ სიხარულს აეცვი ჩუქნიდა და ჩუქნიდა და ჩუქნიდა და ჩვენ იგებდით თვითონ ეს ახეთ უნდა იყოს. მინდა დიდი მადლობა უთხრა დათოს სახელს და მის სულს იმ დიდი აუწონავი და გაუზომავი სიხარულებისათვის, რომელიც მან პირადად მე და თქვენ და საქართველოს აჩვენეს.